L6-ის საბარგული. ეს იმის თაობაზე, რომ L6 პატარა ავტომობილი არ არის. შეხედეთ. მე მგონი საკმაოდ დიდი მოცულობაა. გავითვალისწინოთ ესეთი რაღაცა. აქ ჩვენ გვაქვს ფარდა. ფარდა იმალება აი აქ. ჩვეულებრივად, როგორც სხვა ავტომობილებში თუ გინახიათ, ამ ფარდას ვამაგრებთ. და რა თქმა უნდა, უკვე ფარავს მზისგან და უცხო თვალებისგან ყველაფერს. თუ არ დაგჭირდებათ, ჩვეულებრივად ჩადებთ ამას ისევ ქვევით. ამასობაში 1 2 და გაგვიჩნდა უზარმაზარი სივრცე, თუ რაღაცა ძალიან დიდი რაღაცის გატანა გნებავთ.